მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თქვენ შეგიძლიათ გვიხილოთ სოლიდარობა მშვიდობისთვის Facebook გვერდზე და იგივე სახელწოდებით YouTube გვერდზე. დღეს ჩემი სტუმარი არის ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის ციფრული სატელეკომუნიკაციო ტექნოლოგიების დეპარტამენტის ემერიტუსი და ბატონ რეზო, ძალიან დიდი რეგალია აქ და ცოტა შემცირებულ ვარიანტში შემოგთავაზეთ. მოგესალმებით ბატონ რეზო. მადლობა მობრძანებისთვის და იმედია რომ კარგი გადაცემა გამოგვივა. ნახოთ გამარჯობათ. მივესალმები ტ4-ის მაყურებლებს. და რაც ჩვენ ალბათონა თათიამ შემოგთავაზა, მე მგონი საინტერესო უნდა იყოს ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ვინც ახლა უყურებს ამ გადაცემას. ბატონო რეზო, აი ესეთი კითხვა მექნება თქვენთან. აი რატომ წავიდა ესეთი კატასტროფულად განათლების სისტემა, აი ეს კოლაფსამდე მივედით განათლების სისტემაში. აი რა მიზეზები არსებობს იმისი, რომ აი ამ მდგომარეობაში მოვედით თუნდაც სკოლებში? და გითხრათ, თუ ამაზე არსებობს ძალიან ბევრი მოსაზრება. ეს თემა არის ძალიან კომპლექსური. კომპლექსური მდგომარეობაში იმაში, რომ აქ არის მრავალი ფაქტორი. ჩვენ ვიყავით დიდი სახელმწიფოს ნაწილი. ჩვენი სისტემა იყო გერმანულ მეთოდოლოგიაზე დაყრდნობილი. თავის დროზე სტალინმა შემოიღო. და გერმანული ძალების სისტემა არის საკმაოდ მაღალი დონეს. მივიღეთ დამოუკიდებლობა, იყო ეიფორია. აი უბრალოდ მაგალითს გეტყვით. მაგალითად, ტელეკომუნიკაციაში, სადაც მე მუშაობდი ყოველთვის, დიდი ხნის განმავლობაში, რაც მე მახსოვს, იყო ეგრეთ წოდებული კლავკი. ანუ იყო მეთოდოლოგიური საბჭო მოსკოვში. და ეს მეთოდოლოგიური საბჭო ადგენდა რა საგანი, რომლის შემდეგ, რა პროგრამით უნდა ესწავლა ახალგაზრდა სტუდენტს. ეხლა ეგ სისტემა, ასეთი მეთოდოლოგიური საბჭო არ არსებობს. ეს კეთდება თვითონ უნივერსიტეტების დონეზე. კარგიც არ არის შესაბამისი, რომ მაშინ უნდა იყოს შექმნილი, თქვა ჩვენ დარგში, სადაც 5-6 წარმომადგენელი უნდა იყოს, მე შეიძლება არც ვიყო, მაგრამ შეიძლება ვიყო, რომელიც შეადგენს ხანგრძლივ და მოკლემოქმედების პროგრამას. და განსაზღვრავს, რა ჭირდება სახელმწიფოს ამ ეტაპზე, რომელი საგანი და რა მიმართულებით უნდა გამოუშვა სპეციალისტი. მე მახსოვს, მაგალითად, ირლანდია არც ისე დიდი სახელმწიფო. არ არის დიდი ბუნებრივი რესურსებით. მაგრამ როდესაც მიხვდნენ, რომ კომპიუტერიზაცია მიმდინარეობდა თან მსოფლიოში, მან შექმნა ისეთი პროგრამები ირლანდიაში, დუბლინში, რომლის მიხედვითაც ისე განვითარდა ირლანდიური მრეწველობა. ისეთი საგადასახადო სისტემა შემოიღეს, რომ დაიწყეს გამოშვება საუკეთესო ელემენტარული ბაზისი, ტრანზისტორები იყო თუ მიკროსქემები. და ირლანდიამ უახლოეს 10 წელიწადს მაშინ, როცა დაიწყეს, შეძლო ევროპის კომპიუტერული მრეწველობის ელემენტარული ბაზის 60% მოახდინა გამოშვება. ესე იგი, ეს ასე ნიშნავს, იცით? ჩვენთან როგორ იწყებოდა? პოპულარობა არის იმის მიხედვით, დარგის პოპულარობა. რა ტენდენციებია მსოფლიოში? და გარკვეულ ეროვნულ მენტალიტეტს არის დამოკიდებული. მაგალითად. მე ახლა გრაფიკი დავხაზე, შემიძლია ახლაც დავხაზო. მაგალითად, ყველაზე მაგარი პოპულარული ტექნიკურ უნივერსიტეტში გახდათ მეტალურგია. იმიტომ რომ მეტალურგიული ქარხანა არსებობდა. ჩამოყალიბდა 59 წელს. მანამდე ტექნიკურ უნივერსიტეტში დიდი ხანია ჩამოყალიბდა. ეხლა გადაუხარეს იუბილე, მაგრამ ეს იყო თბილისის ფინიქსის ტრანსპორტის ინსტიტუტის ბაზას. და იმდანაც დიდი იყო ლტოლვა ამ სპეციალობისადმი, რასაც ერქვია მეტალურგია, ფანჯიკიძემ რომანის დაწერა. ნუ,
და კინოციხნა გადაღებული გახსოთ. ცნობილი ფილმი ჩახედე მეგობრას თვალებში. ამის შემდეგ პოპულარული გახდა გეოლოგია. გახსოთ? გეოლოგიის ინსტიტუტი იყო და გეოლოგია საქართველოს ძალიან მდიდარია გეოლოგიური. ეხლა რა ვარ ბატონო რეზა? ახლა რა გქოს? და მაშინ კიდე რაღაც ხელი გეოლოგებზე სიმღერები და მე წავიდა ხალხს ძალიან უნდოდა ავტოინსპექტორობა. მოიასალოთ. კი. ხო და ამ სპეციალობას ქვედა ავტომობილი და საავტომობილო მეურნეობა ეს არ იყო. ავტოინსპექტორის ავტოინსპექციის სპეციალისტი საავტომობილო ძალები იყო სოციალისტ ქუთაის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში. მაგრამ ამაზე აბარებდნენ. აა. იმიტომ რომ ეს იქნებოდა მომავალი ინსპექტორი. რატო გესმის? მე არაფერს არ მალავ. ჩვენ ქართველ მაყურებელთან გამოდიოდა არ მინდა ვინმე შეცომაში იყო. ცუცაც არაფერს არ ვიტყვი. არა ბატონო. ამრიგად გარგები და მიმართულებები პო ის იქამდე მივიდა საქმე რომ სამშენებლო საქმეც კი არაპოპულარული გახდა. კი ჩვენთან. მე მე სადაც ვაბარებდი ავტომატიკისა და გამოთვლითი ტექნიკის ფაკულტეტზე ის გახდა პოპულარული. ეხლა ისევ დაიწყო. სამედიცინო გახსოვთ? და ეხ ძალიან პოპულარული. არ არის პოპულარული. ეხლა არ არის და იყო ძალიან პოპულარული. ეს იყო ერთგვარი რა იცით, ქედის მოხრა რაღაც. ყველა ესეთი ხალხი. ხო, მაგრამ ბატონო რეზო ექიმები ხო გჭირდება? აი აღარ არის პოპულარული, აღარ აბარებენ. აი ხა ჩემ დროს იურისტები იყვნენ და ეკონომისტები სულ. შეიძლება ეს მოდის გამო აღიქვით რომ გერმანიაშიც. დე. ჩემი ახლობელი წავიდა ახლა იქა. გერმანიაში და საქართველოშიც ძალიან დიდი გაჭირვება საშუალო პერსონალს. ეს არის ექთნების კატეგორია. ჩვენს ექიმებს ექიმები არის? ექთნები არის. სათანადო ექთნები არ ახავს, რატო? ახლა ხელფასები მოუმატეს და ეს კარგია. მაგრამ ექთნები არ არის. არც გერმანიაში არ არის. ო, ანუ ეს პრობლემა არის. ეს პროფ სასწავლებლები არის ამზადებდა. აი, კარგი შეკრი იყო პროფტექნიკური ცქვიოდა, ეგრეთ წოდებული საექნო ტექნიკუმები იყო. დიახ, აი ვინ. ეს საექნო ტექნიკუმები საკმაოდ გამართლად მუშაობდნენ და ძალიან ბევრი აბარებდა საექნოს. ისინიც კი, ვინც ვერ მოხდებოდნენ სამედიცინოს, ისინი აბარებდნენ და ესენი ძალიან დაფასებული ხალხი იყო. მაგრამ შეიცვალა, იცით? ხელფას ინდექსები ბიზნესში შემოვიდა და ეს ჩვენი ექთნები გაიკრიფა საზოგადოებრივ იტალიაში, საბერძნეთში, ამერიკაში და სხვაგან. აი ახლა მაგალითად არავის არ უსურებ ავატყოფი ხარ სახლში. თქვენ საქართველოში კონდა ეგ პრობლემა. ვერიშობით კვალიფიციურ ექთანს, რომელიც მაგალითად მოვა და რამე გაუთევს ამ ავატყოფს. ო, არ არის. არ არის. ეს ძალიან ცუდია. და თქვენაც ძალიან კარგი იქ შეკითხვა დასვით. თავრობის დადგენილება. ახლანდელი, აი ახლა. სულ ახლა ხან მიიღეს. ჩვენი ახალი მინისტრი მონაწილეობდა, რა თქმა უნდა. ეს არის უმნიშვნელოვანეს. დიახ. ეს არის ის საშუალო რგოლი. ეგრეთ წოდებული, სასიცხლო არაფერი არა. მოდი ო დიპლომას ასიზოსა დიპლომებს ნუ აფრიალებთ. ხო, აი არ არის არაფერი. ბატონო რეზო, ჩვენთან რაღაც ტენდენცია რომ ყველა უნდა დაამთავროს უმაღლესი სასწავლებელი. აზიანებს. აზიანებს, ხო ბატონო? ეს აზიანებს ჩვენს იმას, ჩვენ გჭირდება. მე არავის არ შეურაცხყოფ. ისი დაამთავროს და ისი, მაგრამ ჩვენ რა, კარგი სანტექნიკოსი. კარგი ელექტროინჟინერი. დიახ. კარგი ეხლა მთელი მაგალითად ჩემ სპეციალობაში მე მუშაობ ფოჩკონ ოპტიკურ ტექნოლოგიებში. ესა ისეთი პრეციზიული დარგი. დიახ. ისეთი მოყაითი შრომაოდა, მაღალი კვალიფიკაცია ჭირდება ამას. ეს უბრალოდ ახალი დარგია. და ეს ინიციატივა არის ძალიან კარგი, მაგრამ ამ ინიციატივას უნდა სათანადო მომზადება ლაბორატორიული ბაზის. რაც თავარია? რაც თავარია. ჩვენთან ძალიან ну, а сейчас мой кочдепс умаглес сасарвлес кавшири წარმოებასთან.
წარმოებები არ არის ბატონო. ესე წარმოებები არის. აი მაგალითად შესანიშნავი საწარმოებია. პირველ ნუ მაგალითად ჯეოსელთან ერთად მარტიკომი იცითხე რომ რამდენი წლის ისტორია 97 წლიდან მოდიან ორივე. ორივე ცნობილი კომპანია, სამი კომპანია იყოს. ჩვენ ახლა მობილურ გასაუბრებაში. აი, კავშირი როგორ უნდა იყოს ისეთ? ძალიან მიჭი სამი თქვა, მაგრამ ჩვენ თავის დროზე სამინისტრო გვეხმარებოდა. ჩვენ ვიყავით სამინისტრო, ჩვენ ვეხმარებოდით. ეს რომელი წლებია დაახლოებით ბატონობაზე? ესაა დამოუკიდებლობამდე. დამოუკიდებლობამდე. ჩვენ გასაუბრებლობის და ფორცის სამინისტრო გვეხმარებოდა. მე ჩვენ ვიყავით სამინისტროში, მეც გახდით იქ, ჩვენ შეზღუდვის დაგვარად ვეხმარებოდით. მაგრამ ახლა მაშინ იყო სახელმწიფო ორგანიზაციები. ახლა არის მთლიანად განსახელმწიფოებრივი, ანუ პრივატიზებულია ეს ყველაფერი და ეს ყველა კერძო სტრუქტურაა. ახლა როგორ სამეკითხოს? თუ ჩვენ გვინდა სპეციალისტი? დიახ. თუ ყველა არა? თუ ყველა არა? კარგი მომავლის მქონე ახალგაზრდა, რომელიც პროფესორების მიერ დახასიათებულია კარგი პიროვნებად, მოყაითად მცოდნედ, ისინი უნდა წავიდნენ ამ წარმოებაში. ანუ შეკვეთა უნდა იყოს წარმოებიდან. მე ვღებულობ თქვენგან ხუთ კაცს. დიახ. საბჭოთა კავშირის დროს მე მაგალითად ბაქოში ვიყავ განაწილებული და ვიყავი ნახოთ კაცს განაწილებული. ეს არის რაღაც ორმოლ აღმოსავლეთში. ყველა განაწილებდნენ, მაგრამ ჩვენ ხო კარგი იყო ბატონო რეზო ისე. ნუ კარგი იყო, თუ ცუდი იყო, ჩვენ მოახერხეთ ის რომ 74 წელს ჩვენმა ფაკულტეტმა. დიახ. კავშირგაბლობის ფაკულტეტმა გამოუშვა პირველი 19 სპეციალისტი ჩვენ დარგში. და ჩვენ მოვჩით ოდესიდან, საგანროგიდან, კიევიდან, მოსკოვიდან სპეციალისტების მიღებას. ანუ ქართველი სოფლის სპეციალისტები გაუშვით ამ ადგილს. და ეს მთელი დარგი ახლა ფაქტობრივად ამ სპეციალისტებით არის შევსებული. ბატონო რეზო, აი ინსტიტუტებშიც მე უკვე პრობლემა არის ის, რომ საბაზისო ცოდნით სკოლებიდან ვერ მოდიან. აი რა აკლიათ, სულ მაინტერესებს და ეკითხა, აი ანალიზის უნარი არა აქვთ უკვე ბავშვებს თუ იმდენად Google-ის ინფორმაციით არიან და ციკთან დაშორებულები არიან თუ აი რა ის აქვთ მინუსი? და სორი შეკითხვა, იცით რა? საერთოდ საშუალო განათლება. მე თითქმის ყველა პერიოდი გავიარე. ჩემი ასაკიდან გამომდინარე. იყო სკოლებში თქვათ არითმეტიზაცია. სკანავი არითმეტიკულ დონეზე ასარი. შემდეგ ალბაგოროვის ემისიკი შემოვიდა, ეს იყო ალგებრაიზაცია. ეხლა წავიდა ეგრეთ წოდებული კომპიუტერიზაცია. ნუ ეს კითხვას ნადათ უშლის ხელს, მაგრამ სამაგეროდ ჩანაგაკ წდომა ინტერნეტში სადაც გინდა, ვისთანაც გინდა იმუშავე. აი მაგალითად ჩემ დარგში არ გამოდიმე ცნობილი პროფესორი, ერთი ავსტრალიიდან, მეორე საღაციდან, მესამე ამერიკიდან ერთვებ ამას და ერთიან სტატიებს წერენ. ეს ხელს უწყობს, მაგრამ ისე მე კომპლექსური საკითხისკენ მივდივარ ახაც. ესე იგი, კი სკოლის ჩვენი პედაგოგებს ვერ შემოდიან და ზოგიერთი აბიტურიენტიო სინუს ვეცესო. აი სინ რა არის, არის და წესო ქართულად შეიძლება, მაგრამ საბოლოო ჩვენ ხო სპეციალისტებს ვამზადებთ. შეიძლება ეს პერსონალი უმაღლეს შესვლამდე სკოლამ აღზარდოს ისე, კარგი პროგრამები დაიდოს, რომლითაც სტუდენტი ორიენტირებული იქნება ამა თუ იმ ფაკულტეტზე. ეხლა რა ხდება? სტუდენტს აბიტურიენტს უფლება აქვს შეიტანოს ხუთ მიმართულებით განცხადება. შეიძლება იურიდიულზეც, შეიძლება იქაზე, შეიძლება იქაზე. რიგ შემთხვევაში ის ხდება სპეციალიზომ, რომელსაც თოლვა არ ქონია. თუმცა მაინც პროფესიონალური ორიენტაცია ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად ჩვენმა დეპარტამენტმა და ფაკულტეტმა, ესაა მართვის ავტომატიზებული სისტემების ფაკულტეტი და ჩვენი დეპარტამენტი,
მასათავეში ჩაუდგა მაგალითად ქალბატონ მარინა ქურდაძე, რომელიც დადის სკოლებში. და ნუ აგიტაციას გამახვილებს ყოველდღეს, რაც არ მოადგენ ჩვენ. ეხლა ამაზე კარგი დარგი, როგორიც არის ტელეკომუნიკაცია, რა უნდა იყოს. ესე იგი, თანამგზავრს უშვებ, მარზე უშვებ, მარსმავალს. 15 წუთი უნდა სიგნალის მისვლას იქ. 15 აქეთ მოსვლას უნდა. კოსმოსში, ეს ყველა რადიოტელესკოპები. და ბევრმა ახალ ბედამ არ იცის ესე იგი. ანუ არ არის პოპულარული. სადაბარებს არ იცის. არ იცის სადაბარებს, ბატონო. თუმცა არიან ზოგიერთები, რომლებიც, ნუ ჩვენ მაგალითად ფაკულტეტზე ჰქონდა, იყო ცნობილი ჩვენი პროფესორი ნოდარ ხარატეშვილი, ჰქონდა ჩვენი ტელევიზია. ფაკულტეტზე ტელევიზია ჰქონდა. და ესეც მოშალეს, ხო, ბატონო რეზო? ნუ მოიშალა შემდეგ. მაშინ სიახლე იყო ესა და მახსოვს ცნობილები, აი მაგალითად რეზო აბაშუკელი გვესწრებდა ერთხელ, ერთ ცნობილ რუს პოეტთან ერთად და ჩვენ ტელევიზიით გავაშუქეთ. და თანაც ამას პრაქტიკას ღებულობდა. მოკლედ, წარმოება, ვიზეც მე ვილაპარაკეთ ას, ბევრმა სხვამ. ჩვენი დარგი მრავალმხრივია. საიდუმლო სამსახურებში არიან ჩვენები. იმ კომპანიებში არიან, რომლებიც მე დავასახელე. ძალიან ბევრ კომპანიაში არ. აი ხა ისე როგორი რაოდენობით არიან, ბატონო რეზო, აი რამდენად აბარებენ ბავშვები თქვენ ფაკულტეტზე, რამდენად არის კადრები აი ლექტორების, აი ეს როგორ არის, აი რა მდგომარეობაა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. იმისათვის, რომ ფაკულტეტმა შეძლოს მოამზადოს მაღალი დონის სპეციალისტი. დიახ. მე როგორც გამოცდილი და ვერავე შემეგამოთება. თორედა პრომოდიან ხშირად სამინისტროდან და მათო სილაბუსებს ამოწმებენ. დიახ. ანუ პროგრამებს. ეგ არ შველი საქმეს. ეს უნდა იყოს ავტორიტეტული კომისია. მე არ მოუწოდებ, რომ ვინმე გაუქმოს სტატუსი და ასე, მაგრამ იმისაც, რომ კარგი ცნობა იყოს, უნდა იყოს შესაბამისი წიგნი. ქართველებისთვის, ქართულ ენაზე. მეორე. უნდა იყოს შესაბამისი პრაქტიკული სახელმძღვანელო. გადახრილი უნდა იყოს პრაქტიკისკენ. უნდა იყოს ლაბორატორიული ბაზა, რომლის შექმნაში წარმოება უნდა შეგვიწყოს ხელი, იმიტომ რომ უნივერსიტეტს ამდენი თანხა არ აქვს. ისე ბატონო და ბოლოს ვერაკეთებ ლაბორატორიას ანიმაციური ფილმი შექმნი. ხო. აი ეს არის იმის ნიშანი, რომ შენ სტუდენტი მოაზრდე და ბოლოს წარმოება უნდა მოვიდეს სემესტრში ერთხელ ორჯერ და უნდა თქვას მე მაქვს მოთხოვნა სპეციალისტზე. დიახ. თეგანტრი მე ისლანდიის მაგალითს. მე მაქვს მოთხოვნა ამას. და ჩვენ იმ პროგრამით რაც მას უნდა კაუზი სპეციალისტს. და ეს არ არის. არ ხდება. ეს როგორც ესე არ ხდება, არის სტანდარტული პროგრამა, თუმცა იმდანაც ფართია ეს სპექტრი. დიახ. აი ამ მოთხოვნების, ნუ მაგალითად ზოგიერთმა შეიძლება იყოს პროგრამის მიბირების მიხედვით იყოს განსაზღვრული, ზოგიერთი მაგალითად აი ეს ოპტიკას რომობი არის პრობლემა, მაგალითად ოპტიკური გაბირების მირჩილოა, გაზომის საკითხებია. დისტანციური გაზომები მათ შორის, აი იმ მიმართულებით მომზადებ ჩვენ იმათ. და ანუ დიპლომს ის დაიცავს, შეიძლება დაიცავს პირდაპირ წარმოებაში. ჩვენი სახელით. და იმათ წარმოადგენ, ეს უნდა იყოს დაინტერესება. ბიზნესმა უნდა შეუწყოს. რა თქმა უნდა, ჩვენ ესე იგი, კი ამ საყვედურ რაღაცას გვეხმარებია, მაგალითად. ამბოლოდოს სიკნეტი დაინტერესდა, დაინტერესდა მაგალითად მარტიკომის დაინტერესდა. ჩვენ გვინდა მათი ყურადღება მივაპროთ იმაზე, რომ თქვენ გიზით, ჩვენ თყვილა, მაშინ ჩვენი სპეციალისტი გამოდის ჭარბი. ეს არავის არ ჭირდება და ჩვენ ვუშვებთ. სპეციალისტი ამაში დაგეგმა უნდა იყოს. არადა. აუცილებელი დაგეგმა საჭირო. ძალიან საჭირო პროფესია. ამიგე რაში ჭირდება? მე მაგალითად ქართული ენის მოთხოვნილებარ და არავითარ შემთხვევაში უხარხულ მდგომარეობაში არ ჩავაგდებ ქართული ენის ლიტერატურას. დამიჯერეთ. თორემ ამას დაგიწერეთ. მაგრამ ქართული ენაზე ლაპარაკი არ არის. ქართული ენა უნდა ეცოდეს ყველამ.
და ლიტერატურა, მაგრამ ტექნიკაში არის ხშირად, აი უკვე როგორ გადავიდე, იცით, თანამედროვე აპარატურა არის იმდენად სრულყოფილი, რომ იმას გადაწყობა, აწყობა ხშირ შემთხვევაში არ ჩერდება. აი მაგალითად, ხო არ არსებობს უკვე საერთაშორისო და სატელეფონო სადგური. არ არსებობს. ჩვენ შეგვიძლია ევროპაში დარიგო, ამერიკაში როგორ ზენდათ. ძალიან დავიდა და დაიხვეწა. 1960 აი ეს იყო. 9 აპრილის ამბები? ეე 91. ჩვენ 9 არხი ვქონდა მხოლოდ რუსეთის გავლით. ეხლა არხებს ვერ დავითვლით. ეხლა ძალიან ბევრია. ჩვენ შეგვიძლია აქედან დარიგო სადაც გინდით. ხო და ხელი უნდა შევუწყოთ ერთმანეთს. არ მიმაჩნია სწორად ყოველთვის უცხოელი სპეციალისტების ჩამოყვანა. ო აი ხშირად ჩამოყვანა. მიიღვანე ჩვენი სტუდენტი. მიიღვანე და აი ხშირად ვამბობთ, ო ქართველი ნიჭე. იცით რა, ნიჭერები ვართ იმ შემთხვევაში. სხვადასხვა ნიჭერები ვართ ჩვენ უცხო გარემოში. უფრო მეტად. საზოგადოდ. ნიჭერები. ნიჭერება გამოჩნდება ქართველების. არა ქართველებისაც, მაშინ როდესაც შენ ჩართავ რაღაც საქმეში და მას ეცოდინება, რომ ორი წლის მერე თუ ერთი წლის მერე ის ამ ადგილს დაიჭერს კომპანიაში. ის ზედმიწევნით კარგად შეისწავლის ამ დარგზე ამ მიმართულებას. ისე მართალი ხართ ბატონო რეზო. აი სულ ვიკვლევთ აი ამ რეგრეს, რატომ მივედით აქამდე და ეროვნულ გამოცდებზე რას გვეტყვით? ლომაიას ეროვნულ გამოცდებზე თქვენი აზრი მაინტერესებს. რამდენად იყო თავის დროზე ეს მიღებადი? აი ერთერთი ნუ აღარ ეროვნული გამოცდების დადებით და უარყოფით ფისება დიახ ფერს მოახსენება და ვიცი ძალიან ძიმე თემა არის მაგრამ ეროვნული გამოცდები არის დადებითი მოვლენა იმიტომ რომ ერთიანი სტანდარტია დიახ მაგრამ აი სადაა მას აქვს ერთი ასეთი აი მქონია შეთხოვება მისაღები გამოცდებს ყოფილიყო დიახ იყო ასეთი სისტემა რომ დაწერდი მაგალითად თქვა 15 მაგალითს და საბოლოო რიცხვი 15 18 ნუ ციფრები ძირითადად კომპიუტერი იყო ელემენტარული კომპიუტერი და იქ აკეთებდი და მოქცემდა ნიშანს ერთ-ერთ დროს ერთ აბიტურიენტს მივაქცია ყურადღება რომ ამ პრინციპში დაწერა მაგრამ ბოლომდე პასუხი ვერ გააკეთა რამოდენიმეს ეს რეგულო და არ იცი ორს არ იცი სამს. და მეთქვე კომისიის თავმჯდომარე იყო ცნობილი პროფესორი იყო სერგო თოფურია რომ ენახა ნაწერი და თქვა რომ ყველა გამოყვანილი არის. უბრალოდ ესე იგი ცუდი არის ის რომ მასშტაბებს არ აქვს პირდაპირ ურთიერთობა აბიტურიენტთან. და ენდობა მხოლოდ ну им гасорებულ რაღაცას. დიახ. თუმცა გასორებულზე კარგი პედაგოგი იმის ნიჭერებას, რა თქმა უნდა, აღმოაჩენს. ასე ეროვნული გამოცდები არ არის ცუდი, მაგრამ უნდა ვარეგულიროთ. თუ მაგალითად თქვა მათემატიკა სწორდება, თქვა სიტუაცია 10 ქულაზე. დიახ. 10 ქულა თუ მიიღო, თქვა 5 ამ მაგალითად და თითოში 2 ეწერება, 5-ჯერ 2 10 ქულა. თუ შენ სამწერს 5-ზე, 5 იმას. დიახ. მაგრამ სამწერს 7-ზე, მაშინ შენ ტექნიკურ უნივერსიტეტში აღარებ და 11000 კაცი. თუ საშუალო დონეზე წერდი ქულას. დიახ. მაშინ 11000-დან ჩებოდა 5000. დანარჩენი 6000, დანარჩენი ვარდებოდა. მაგრამ თუ შენ შეამცირებდი ქულების ხარს, მაშინ მეტი გადიოდა. მოგლეთ. საშუალო სკოლის ამოცანა არის, ხა? დიახ. ნუ მაგალითად მე ფოლო წიგნები რაც ვნახე? დიახ, აი წიგნები. მე მაგალითად მე არა ვარ ახლა ზუსტად მათემატიკის დარგის სპეციალისტი, მაგრამ მათემატიკოსებსაც ვკითხე და ბევრი დადებითად არაფასებს. ბატონო რეზო, აი ვითომ მასშტაბლებების გადამზადება ხდება, სულ ტესტირებებს გადიან ეს მასშტაბლებებიც. ეთყობა, რა ვიცი, პრობლემა იმაში, რომ ხარისხი არ აქვს ისეთია, როგორც ჩანს, იმიტომ ბავშვისა და მასშტაბლების ურთიერთობაც გართულებულია, იმიტომ რომ ისეთ იმაში მოგვიწია ცხოვრება, რომ
შობელს აღარ შეუძლია ბავშვ მიაქციოს ყურადღება, ყველა სამსახურში არის გასული. აი ესეც მოხდა, ბავშვის დაშორებაც მოხდა, რაღაც შობელთან იქ მასწავლებელი 30 ბავშვ ვეღარ უვლის ისე როგორც საჭიროა. აი ეს პრობლემაც არის. არის პრობლემა, ხომ მე გასული. გასულები არიან შობლები. შორიდან დავიწყეთ. დიახ. ცოტა. დიახ. ცოტა იდეალისტი გამოდიოდა, მაგრამ მაინც. დიახ. იაპონიაში სკოლაში შობელმა ბავშვი რომ იყოს არ შეიძლება. ხო, იაპონია. ძალიან ბევრი ქვეყანაში აი ახლა ქუშინ კითხულობდი. ემხრობი თორა იმასო სკოლაში. დიახ. ბავშვებს ჰქონდათ ერთიანი ფორმა. მე ვემხრობ. დიახ. სწორია. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ერთგვარი სტანდარტი და მე უნდა ვცნობდე ფაქტიან გოგოს თეთრი იმით, ხო გასოთ. დიახ, როგორ არა. როგორი იყო. და ეს მე აი ეს ზოგს მიაჩნია თავისუფლების არა ზოგ მოდი მე და გამოიცვალე და რაც გინდა გააკეთე, ხო? მე მიმაჩნია რომ სკოლაში უნდა იყოს ერთიანი წესი, მაშინ შეიძლება ზაგდეთ ჩვენ სკოლაში ეგრეთ წოდებული ის როა მანდატურები. მანდატური. ხო, მანდატურები. ერთად ჩვენ ყველას ვცნობთ, ვინ არის სტუდენტი და ვინ არა. გამიგეთ? დიახ. ეგ ახლა ფორმით არ მოიხსნება, მაგრამ სტანდარტული წესების დადგენით ჩემი ფიქრით შეიძლება ნარკომ ბოლომდე უნდა მიზიან საქმეს. სკოლიდან დაწყებული კი და კონი საბავშვო ბაღიდან უკვე. საბავშვო ბაღიდან, დიახ. და რა შეიძლება უნივერსიტეტში ახლა ნუ ხასიათი ხასიათი თქვენ როგორ გონიათ თუ არსებობს კარგი წიგნი დიახ და არსებობს სამ წიგნზე ლექციებიც ევალება სტუდენტს მოვიდეს ლექციაზე აუცილებლად უნდა მოვიდეს უნდა მოვიდეს რატო უნდა მოვიდეს იმიტომ რომ ის ლაბორატორიის სამუშაოები უნდა გაითავისოს დიახ ატმოსფეროში დისპუტი რო არის მასალებსა და ლექტორებსა და პროფესორებსა და სტუდენტებს შორის იმას უნდა მიიღოს აქტიური მონაწილეობა. ბატონო, ძალიან რო დაქვეით და ავტორიტეტი მასწავლებლის და ლექტორის და ეხლა ისუ იმას ლაპარაკობენ რომ თქვა სტუდენტის უფლებებზე სტუდენტის უფლებებზე ლაპარაკეთა. მასალებს უფლებებზე არ არის ლაპარაკი. არ არის ლაპარაკი. ეხლა ეს არის ძალიან ცუდი. აი მაგალითად მე რასაც ვამბობ. ეს არის ერთი და იგივე საკეთზე ორჯერ გამეორე ასაც მე. როდესაც ბოდიც ვიხდი. ახლა ჩაცმა ვის უყვარს ვის უკვირს ახლა ამ ეპოქაში. მაგრამ მოსავლეს მასალებს უკეთეს არ უნდა ეცვას. დიახ. ის სტანდარტი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ყველა თანამდებები ვართ. დიახ. ჩვენ ყველანი ერთად უყურებთ ამ პროცესს და ჩვენ ვზით მომავალთაობას. აი ამითი, ну, რა თქმა უნდა, მასალების კვალიფიკაცია უნდა ამახლდეს. განსაკუთრებით. მაგალითად, განსაკუთრებით მათემატიკაში, ფიზიკაში. ო, აი ხა იქ რაც გჭირდება ყველაზე მეტად მე მგონი. კი. მაგრამ ძალიან ის არის, აი ტელევიზიები ამას ძალიან რეკლამას უკეთებენ, რომ ეს ბავშვების უფლებები იყოს დაცული. ბავშვებმა გამოცდებიზე არ უნდა გავიდნენ, არ არის საჭირო, იმიტომ რომ აქ სტრესი იღებენ. ეს არის ამერიკაში. მაგრამ იქ როგორი ის არის, იცით თქვენ? ამერიკაში შეიძლება შეიტანო განცხადება და ნუ მოხდეს რაღაც, მაგრამ პირველი სემესტრი ისეთი გამოცდები იქნება, რომელიც ძალიან ძნელი შესაძლებელია. და მე ის გაიცხრილება. გაიცხრილება, ხო, მე ბატონო. კი. არ შეიძლება ჩვენთან ასვათ ეგეთი ტიპის შემოვიდანოთ? ყველა შეიძლება ზედა იგივე სპეციალობას. ერთ და იგივეზე. ბატონო რეზო, აი თუნდაც იცით რა მაინტერესებს, რამდენად სწორი არის, როცა დირექტორებად არინიშნებიან პედაგოგები და არის ხშირი შემთხვევა, რომ პედაგოგი არინიშნება დიდ სკოლის დირექტორად. მაგაზე ახლა მე ვარ ტექნიკური უნივერსიტეტის წარმომადგენელი. დიახ. მე დაამთავრე ერთ-ერთი ჩვენი სპეციალობა. და აი მე ვამბობ. და გადაჭრით ამბობ ამას. დიახ. ტექნიკური და ასე შემდეგ, გარდა პედაგოგიურის. ვინ დაამთავრებს უმაღლეს სასწავლებელს, მან აუცილებლად უნდა გაიაროს პედაგოგიკის კურსი. ის პედაგოგად უნდა ჩამოყალიბდეს. შეიძლება იყოს ძალიან მაგარი თეორეტიკოსი, პრაქტიკოსიც, მაგრამ ას არ შეიძლება არ კონდეს წაკითხვის უნარი და გადმოცემის უნარი. ჩვენ ვიცით მრავალი მეცნიერი,
მაღალი დონის მეცნიერი იყო და გადმოცემის უნარი არ ჰქონდა. ხო, ესეც ნიჩე არის ერთგვარი. ეს ეგო ერთგვარი ნიჩეა. აი მაგალითად იყო ასეთ პროფესორი უნივერსიტეტში ციტლანაც. დიახ. ეს იყო ცნობილი ლექტორი. მაღნარაძე იყო. ეს მე მეუბნებიან, მე დავსები ვარ. ესენ იყვნენ უმაღლესი კატეგორიის და ბარეოურ აკადემიკოს მაღლა კი არიგენ მეცნიერულ ცოდნით. გადმოცემის უნარი ჰქონდათ. მე ასე მგონია რომ ეს უნარჩვევები უნდა შევძინოთ რაუნდ ახლა. მე ამას კი არ უნდა 5 წლიანი კურსი და ეს დაამთავრე რა. პატარა 1 წლიანი 9 წლიანი ჩავთარე როგორ უნდა გადმოსცენ. ფსიქოლოგია. საგნები ფსიქოლოგია როგორ უნდა აიყვანონ. მე ყავდა მაგალითად ლექტორები ერთი ქვაზარდავზე. ქიმიის ლექტორი იყო. დიახ. ბუზის გაფენოს გაიგონებდი. ოთ ეს თვითონ დაიქნა და დამთავრებული იყო. მაგრამ სხვა მყავდა გალდა ისტორიაში, კარგაცი იყო ის, მაგრამ ვერ იჭერდა კლასში. ესე იგი, ავტორი უნდა დაიჭირო. მა აი თქვენ რომელი ავტორი უნდა დაიჭირო? ბუზის გაფენა როჯობია ისეთი. დიახ. ეგეთი. მაგრამ ავტორი უნდა დაიჭირო არა მარტო სიმკაცრით, სიმკაცრე ახლა ბოლოს და ბოლოს ასეზანთ. ხო. უნდა დაიჭირო ცოდით. გადასვლა გადმოსვლით. დიახ. შენ ერუდიციით. შენი კომპეტენციით. აი ეს ნაკლებობაა ძალიან ბატონო. არ უნდა მე? და ახლა მაგალითად არ გეკონდო ჩემ თავზე ლაპარაკო, მე ერთი წელი დავწერე. გადაცემი ციფრული ბოჭკოვანი ოპტიკური სისტემები. დიახ. ეს არის სადენიანი გავშეგაბულობა. დიახ. ეს არ არის კოსმოსი და არ რადიო ტელევიზია. დიახ. მაგრამ ერთი თავი მიუძღვენი კოსმოსს. იმისაც რომ გამეინტერესებინა ეს ადამიანები, რომ კოსმოსის გარეშე ახლა ცხოვრება არ შეიძლება. რომ ეს ვოიაჯერ 1, ვოიაჯერ 2 რო გაუშვეს, რომ იმ გადალახა სოციოგონა ჩვენი მზის სისტემა. მზის სისტემა არ გადაულახია, არ ეგონოთ 19.5 მილიარდ კილომეტრი გაიარა და ეს გაიარა რაღაც სფერო იქა. რომლის შემდეგ ორი სათხილამდე კიდე არის 70000 წელი. ესე იგი, საინტერესო. ამეთი მე მინდოდა მეჩვენებია სტუდენტებისთვის, რომ აი ჩვენ დედამიწა ვიმყოფებით მესამე პლანეტა ჩვენ ზის სისტემის. და ვართ მოგრძალებულ ადგილზე, ანუ შფოთვარ 26 სინათლის წელი არის ახლა ამბობენ არ არისო შავხრელამდე. 26 ნახევარი სინათლის წელი. აი მე საინტერესოა ესე ბატონო. ეს მოიყვანე მაგალითი იმიტომ რომ კაცობრიობა ჩვენი კაცობრიობა. ანამდე რამდენი კაცობრიობა იყო? შეიძლება 10. ხო. დღევანდელი კაცობრიობა რომელსაც აქვს 15000 წელი ისტორია დაახლოებით. და პირველი რადიო სახოსეში გაუშვეს. ეს იყო 1915 წელი. ეს იყო პატარა რადიო. ამერიკაში გაუშვეს. 1915-ის შემდეგ ისე განვითარდა რადიო, რომ ახლა ყველა ქვეყანაში ამდენ რადიოს გინდა. სხვადასხვა დიაპაზონებში ხსელი, მოკლე, საშუალო, ულტრამოკლე ტალღები არის, ხო? დიახ. ეხლა მაშინ სხვა კითხოს. როგორ უნდა მიხდეს სხვა ცივილიზაცია? დიახ. ჩვენ სადავართ? თუ ფართო არა. აქ არის ფერმის ცნობილი პარადოქსი. თუ ვართ, მაშინ სად არიან ისინი? ისინი. დიახ. ფერმის ორი პარადოქსი ეს სხვადასხვა. ეს სხვა დიდი მათე დიდი ის იყო ნობელის პრემიის ლაურეატი. და აღმოჩნდა რომ თუ ეს ქაღალდი არის ჩვენი გალაქტიკა. ეს ქაღალდი არის ჩვენი გალაქტიკა. რომლის სიგრძე არის 100000 სინათლის წელი ჯუჯა გალაქტიკა. ჩვენ ორ სადღაც აქ. დიახ. და ჩავთავთ შუა ადგილზე ვართ. დიახ. იმისათვის ჩვენი ნიშანი ერთადერთი რომ ვარსებობთ ჩვენ. ეს არის რადიო და ტალღების გამოსხივება. ой, расულობ. ეს გამოსხივება აი ამ 100000 კილომეტრს თვითაკეთ დაფარავს 100 წელიწადში. სინათლის წელიწადი არის 100. 115 წელიწადში და ეს არის 100000 წელიწადი.
აი ეს შეიტანეთ წიგში? ეს სპეციალურად შევიტანე. რო დაინტერესებული ხო? რო დაინტერესებული ხო, იმიტომ რომ ის კოსმოსი რადიოტექნიკა. ყველა რადიოტელესკოპი პრინციპში. დიახ. არის ან ულტრამოკლე ან სხვადასხვა დიაპაზონში და ახლა მაგალითად უკვე თითქმის თქიცდება თითქმის. რო შავი ხვრელში თითქმის თქიცდება რომ ეგრეთ წოდებული დიდი აფეთქება არ ყოფილა. უი რას. იმიტომ რომ აღმოაჩინეს გალაქტიკები, რომელიც დიდი აფეთქებიდან 300 მილიონი წლის შემდეგ არის შექმნილი და განვითარებული ამათ ეს არის გალაქტიკა. არ მომხდარა ეს დიდი აფეთქება. ეს დიდი არ მომხდარა, ესე იგი მაშინ რა არის ეს წარმოუდგენელია. არის და არის. ეს სამყარო არის და არის. გაფართოება კი არის. მაშინ რა შეკუმშვა იყოს. შეკუმშვა. ეს გამბობაც ამოაყალიბა 30 წლებში. ოი რასაც. ოდესელი მეცერი იყო და მე გაიქცა და ასე შე. მაგრამ გავუბრუნდეთ ჩვენს განათლებას. დიახ. უნდა წარმოთქეს. მე არ იცი ეს პროგრამა წამკითხე. ერთი მინისტრი რო დაიწყებს საქმეს. დიახ. პერმანენტულად უნდა განაგზოს მეორე. ყველა სხვადასხვა. არ უნდა დაიწუნოს. ხო, იწუნოს. ხო, თუ დასაწუნებელია ახლა, მაგრამ ყველა ხო არ არის დასაწუნებელია რა. აი ბატონოზე ეგეც არის პრობლემა. მოდიან და სუთავიდან იწყებენ ვითომ რა. მე არ ვემხრობი, მაგალითად არც ერთ იმას რომ ბოდიში რომ ვაგინოთ წინ და ვაძაგოთ. დიახ. და მე ჩემ ვაძაგონ და არ შეიძლება ეგრე. თუ უმაღლეს განათლების სისტემა უნდა იყოს მდგრადი, უნდა იყოს ერთ ჩარჩოში მოქცეული, აქ ფსიქოლოგები. დიახ. ყველა დარგის სპეციალისტები თითო-თითო უნდა იყოს გარდა პედაგოგების, რა თქმა უნდა ჩათვლით. და წარმოებების ჩათვლით. რაც არ გვაქვს. რაც არ გვაქვს. წარმოებები იქ სადაც ჩვენ მივდივართ და მე ცხოვრების 80%-ს ვატარებთ, ის შესაძლებელი უნდა იყოს ამ ჩვენ იმასთან და თუ მანდამაინც ჩამოყავთ, უნდა ჩამოიყვანოს საზოგადოების სპეციალისტები. მე მაგალითად ფილმები გადავიღე, როგორ უნდა მიარჩილოს ოპტიკური ბოჭკები ერთმანეთს. ой, это даже фильм я. ой, какая. там аж а чамогона онде ხლა. ხო და რატო არ იყენებენ ბატონორეზო? აი აკაურ მეცნიერებს რატომ? კადრები შეჩერდება ადგილზე, კადრს უნდა მოვლა. აა, და ის ამოდ ერთი კაცი გვარის გამერნდა. კადრები წვეთენ ყველაფერს. დიახ. კადრი შეიძლება. ეს კადრები გაედინებიან ბატონორეზო. კადრები ძალიან თელერიგი საუკეთესო ჩვენი კადრები თავეთა. ახლა ამბობენ აი ჩვენი ახალი ხელისუფალი გვეუბნება რომ უკვე შემოსვლას დაიწყეს. არ ვიცი ახლა. მე მაგის სტატისტიკა არ მაქვს. დიახ. მაგრამ შეიძლება არის ეგეთი. იცით რა შეასაქმე ბატონო რეზო ამ 32 წლის მანძილზე ჩვენ ვერ ჩამოვყალიბდით რა გვინდა. არის პირდაპირ ყველა სისტემის ნგრევა. მარტო ინგრევა. როგორი? ახლა არა ამ თემას. ქუჩები კეთდება მარტო. თათია, ქაბაძონ თათია. დე. ამ თემას არ შესაძლებელია. თუმცა არა ვარ ყველაფრის წოდი, მაგრამ ერთამის გეტყვით. დე. ერთამის გეტყვით. აი ჩვენ რა თქვით, მითხარით? აი რა ვთქვი, რომ ინგრევა 32 წელიწადია, ყველა სისტემა თითქმის და რატომღაც არ ვინძრევით და ეს არის ცუდი. რატომღაც არ ვფიქრობთ. რატო გვაქვს ესეთი სავალალო მდგომარეობა? მე ვთვლი, რომ ძალიან სავალალო. ძალიან ბევრი ფიქრობს, მე ამასაც მოვისმენე ერთი უნივერსიტეტის პროფესორის გამოსვლა. მაგრამ საჭირო ხალხს არ უსმენენ ბატონო რეზო. აი საჭირო ხალხს არ უსმენენ. ну агацари მე მაგალითად აი ვაქცინა დასაწყისში მე ეგრეთ წოდებული გლავკი დიახ მაჩვენეთ ორგანიზაცია რომელიც სამეცო ჩინით დიახ მე მითხეს ერთი მაგრამ გვარი ახლა ადამიანზესტები რომლის ჩინითაც მუშავდება მაგალითად თვათ მართვის სისტემების ავტომატიკის ფაკულტეტზე. დიახ. ან ტელეკომუნიკაციის დეპარტამენტში. თუ აქვთ იქ სპეციალისტები თუ არის, რომელიც იტყვის, რომ აი ამ თუ საგანში 3 წლის მერე რა საგანი უნდა იქნებოდეს, იყოს საკითხული. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე რასაც მომგლავკი, ახლა ვიღაც რუსოფობიას დამამზადეთ, დამაბრალეს.
იმ გლახს იყო გვარებს ვეთქვით, გვარები ვიცი, მეგობრობდი. ის გვარები იყვნენ ყველა გაერთიანებული. მე ვერ დავინახე, რომ მაგალითად მე კი არა ჩემ ფაკულტეტიდან, ვინმე მიეწიოდა ეთქვათ, აი ჩვენ მამუშეებს ამ პროგრამას, მოკლე დროიან, ან გრძელდროიან პროგრამას, და მაჩვენონ პროექტი თუნდაც. გრძელვადიანი ან მოკლევადიანი განვითარების პროგრამა, რომელიც ჩაშლილი იქნება საგნებში, წარმოებასთან კავშირში, ჩვენი მრეწველობის, თუნდაც სოფლის მეურნეობის განვითარებასთან, რა პროდუქტი უნდა შემოვიდეს სოფლის მეურნეობაში თუნდაც. რა სამუშაოები უნდა იყოს ჩატარებული და რა ტექნოლოგიები. აი მაგალითად, 5G. ჩვენმა კომისიამ გამოაცხადა 5G-ზე კონკურსი და გაიმარჯვა ერთმა. 5G-ში არის ერთ-ერთი პირველი 5G-ს არის IoT ტექნოლოგია. ეს არის ტექნოლოგია დაბალ სიხშირიანი და თქვენ შეგიძლიათ თქვათ კახეთში, ახლა მოდაში არ არის, მაგრამ ვენახი მოწყოთ აქედან ტელეფონით, ეს გაყვანილია მთელი სივრცეში, ან თქვათ მოწყოთ სეთისხილი. ჩემი ერთი მეგვარი არის იქაც სეთისხილს აჩენებს, ძალიან დადებითი მოვლენაა. კარგია, მე გამოვლენაა, იცით ეგა. არა, ვენახისთვის გამოუსადეგა ადგილებზე გააშენა სეთისხილის პლანტაცია და საუკეთესო მოსავალი მიიღო. აი ეს IoT ვისა აქვს მაგალითად? ეს უნდა ქონდეს უპირველეს სკოლისა, შეიძლება აქვს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიას, რომ IoT როგორ უნდა დაინერგოს? უნდა დაინერგოს მაგალითად, ჩვენ ვსილოთ, არ გამოგივიდა, თქვენთან მოდის პიროვნება და დენიზა წყლის გადასაღად ხელით ამოწევს, ხო? IoT სისტემით შეიძლება ეს მოგროვდეს, იქ არის გადამწოდი პირდაპირ თქვენი ბრიცხვილიდან, მიუვა და პირდაპირ ყოველ 15 საათში, 10 საათში მოგივათ ინფორმაცია. ეს არის ახალი ტექნოლოგიების განვითარება, ესაა ტელეკომუნიკაცია და შეუძლებელია პროგრესი ტელეკომუნიკაციის და ამის გარეშე და შეუძლებელია ახალი თაობის მონაწილეობის გარეშე. კადრებზე პრობლემა გვაქვს. ნუ დაბალი ხელფასების პრობლემაა მაგალითად. რატო არ მოვა? როგორ უნდა შევთავაზო მე ჩემს კარგ სტუდენტს? ყველა იმაღაშია. დარჩი. დიახ. როცა დაბალია ხელფასები. ეხლა მინდა მაგალითად ერთზე. დიახ. თხოვინმეს, რომ ეს არის ღირსი, რომ აქ იმუშავოს. აი ეს ღირსია. მაგრამ ამის სტატია არ არის. და გახსოვთ თქვენ ცნობილი ფრაზები, რომ თარხნიშვილი იყო ცნობილი ფიზიოლოგი, რომ ვიღაც მეცნიერმა თარხნიშვილი კათედრაზე დატოვა ფრაზა. დატოვა, ხო, კი. მე ვერ დავტოვე ფერას, მე ვერ შედავტოვე. ბატონო რეზო რაგუშვილი, რაღაცა ჩვენ მე მგონი, მოდით აი ამაზეც ვილაპარაკოთ, რაღაც მგონია, რომ ჩვენ კაპიტალისტური ქვეყანად, ანუ ამ კაპიტალიზმში ვერ ვიპოვეთ ჩვენი ნიშა და ვერ ვითარდებით სწორად, ესე მგონია. ეხლა ძალიან ცუდ სიტყვას ვიტყვი და შეგიძლია მომედავთ. ეხლა ნუ ქართველი ვარ და ეხლა მოგასალმებით ქართველების ძინავდე როგორ წავალ. არა ხო, მაგრამ ეხლა ის აფეთქება რომ მახსოვს. დიახ. სტადიონს. ხო. ამბე ჩემს იმაში დავწერე, რომ ამის მონაწილე მამა თქვენიც იყო. წვილი შეიტანა დიდი თავისი დიდი თამაშით, მე რეკლამას არ ვაკეთებ, თავისი დიდი მოღვაწეობით, დაუღალავობით, მაგრამ ძალიან მიჭირს სხვა, მაიც ვიტყვი. დიახ. ჯერჯერობით ჩვენ კოლექტიური აზროვნება არ აღმოგვაჩნდა. კოლექტიური აზროვნება გერმანელებს. დიახ, იაპონელებს. იაპონელები ბოდიში. პირველ რიგში იაპონელებს. ეს არის კოლექტიური აზროვნება. დიახ. რომ ჩვენ
ჩრაზი არ უნდა განვითარდე, ახლა მე მინდა ხმე მოწოდება არ გავამეო, მაგრამ თუ გაშევედით ამ ევროკავშირში, შევიდეთ, ერთმანეთს მაინც დაუჭიროთ მხარი, ახლა შესვლის დროს ერთმანეთს უღალატებთ? არა, მანდა მაინც თვითონ მოსვლა უნდა ვიღაცას, თუ არ უნდა, არ ვიცი. აი, ბატონო რეზო, მაგაშია პრობლემა. არც ინიშნებიან ისეთ თანამდებობებზე ისეთი ადამიანები, ვისი სფეროც იმ სფეროში უნდა იყოს გარკვეული. რაღაცა მენტალური პრობლემები გვაქვს, არ ვიცით, მიდგომები, მიდგომებში გვაქვს ძალიან დიდი. მაგ მე ვიტყვი პირდაპირ. დიახ. მე არ ვიცი, ვის ნიშნავენ, რას ნიშნავენ. დიახ. მაგრამ, ну, შეიძლება ფილმებს ნიშნავენ. ну, მაგალითად, თავდაცვის მინისტრი უნდა იყოს პოლიტიკოსი, ნახდათ. დიახ. სხვა სამინისტროზე აგეთოთ. მე ვამბობ ერთ მარტივ ფრაზას ვიტყვი. შეიძლება თუ არა რომელმე სამინისტროში თუ მინისტრი დამოკიდებული და მოადგილეებს თუნდაც დაინიშნოს პროფესიონალი და პოლიტიკოსი. არა პროფესიონალი პოლიტიკოსი კი არა. არა პროფესიონალი და პოლიტიკოსი. ეხლა ჩვენ მართვის ფენომენი, მენეჯმენტი ყველა მიცის. მე ზოგან დავიწყე და არ დავამთავრე. დღევანდელი ტელეკომუნიკაცია ხშირ შემთხვევაში გადადის იმდანად აპარატულ მოწყობილობაზე კი არა, მენეჯმენტზე გადადის. გადაიხარა. იმიტომ რომ ეს ხელსაწყოები არის იმისად დონეზე, რომ იმას არც დაკალიბრება ჭირდება, არც გადამოწონო არის რა ეგრე. დიახ. საბედნიეროდ არის. ესე იგი, სამინისტროები გადაიქნენ პოლიტიკურ ორგანოებს. ეს არ არის სამეურნეო სამინისტროები, იყო იქ კამერას ხიდა და საბურავს ხიდა და ბენზინს ანაწილებდა და ფონდებზე. არ არის ეგრე. ეს არის პოლიტიკური ორგანო. ამიტომ იქ უნდა იყოს პროფესიონალი პოლიტიკოსი. დარგშიც პროფესიონალი, თვითონ პოლიტიკაში. და ამ დარგშიც. ახლა მრავალდარგოვანია სამინისტროები შეიძლება, მაგრამ თუ ადამიანი ერთ დარგში არის პროფესიონალი, გამიგეთ, რომ ის ბევრ დარგს დასწრებს. დიახ, რაღაცას მოხერხდება და რაღაცა, მაგრამ ჩვენ ძალიან ხმამაღალი ეს გამომდის და ინდივიდუალისტები ვართ, ესე იგი, და ამან ინდივიდუალისტები ვართ ნამდვილად. ინდივიდუალისტები და ცუდი არ არის. ცუდი არ არის, მაგრამ ვიდრე უცხო გარემოში. დიახ. აი, სადი თქვენი სიტყვა დასვით. სად არის ჩვენი ნიჭიერება? დიახ, აი სადაა. აი, ნიჭიერება ამას შეიფანტება. ნიჭიერებას უნდა კოლექსაზე კოლექტივური მიმართვა უნდა. გამიგეთ? დიახ. ეხლა მაგალითად ერთი ფენომენია ეგეთი. აი ამ ფეხბურთში, რასაც ვაკვირდებოდი. დიახ. რო არ მოეგოთ, მე მაინც გაყოფილი იქნებოდა, რატო? ეს იყო თავგანწირვა. კი, ბოლომდე იბრძოლეს. მართალი იყო. აი, თავგანწირვა იყო. აი, მაგალითად ბუდუ რო ბუთი გაიტანა და არ ჩაუთვალეს. და მე კარეს დააჯარი მის კიდეს. ეს თავგანწირვა იყო. თუ დაგვანწირო და სხვა ფეხბურთელებს ჰქონდათ ესე თავგანწირვები და ჩვენ ახლა ლამის იყო ბერძნებს თავგანწირვაში ვაჯობეთ. კი, არა, ნამდვილად. ნამდვილად თავგანწირულად ითამაშეს და სხვა მუხტი იყო ბატონო რეზო. უკვე აი თითქოს. ეს მუხტი როდის იყო, იცით? ქართველობა გიხარია. 99 წელს. 99-ში, კი. ეს ქართველები ყველა ერთად ვიყავით. აი, მე რა ფეხბურთი გაგვერთიანებს ბატონო რეზო. რა უნდა გავაკეთოთ ისე, რომ აი თქვათ ისრაელი, იაპონია ერთ-ერთი წინწასული განათლების საკითხში, რაც გოლდა მეიერმა გააკეთა ისრაელში, იაპონიამ კიდე დანერგა და წინ არიან ყველაზე, რა ვიცი, განათლება. ჩვენ რა გვჭირს ესეთი, რომ ან თანხების რატო არ გამოვყოფთ იმდენს, რომ ლექტორებიც და მასწავლებლებიც კარგად იყვნენ? აი, უნდა მოთხოვო, ახლაც უნდა მოთხოვო. ახლაც უნდა მოთხოვო. კი, მე არ ვარღობ. მაგრამ ხელფასი ნახდათ მეტი უნდა იყოს. აგერ ჩვენ გვერდით. აი, ელემენტარ მაგალითი. რაღაც თვითონ ინსტიტუტს უნდა გააკეთოს პრიორიტეტები. აი, თქვათ, ეს ახლა ყველა დარგი კარგია. თქვენ ვერიცხეთ ეს დარგი როგორ გაკეთებათ. მე ამ დარგში ვარ, თქვენ იმ დარგში ხართ. მაგას როგორ გააკეთოთ ვერ ვიტყვი. ვერ მოახერხე რა ის თავს. მაგრამ მე ხაზგასმით უნდა თქვა, რომ
ჩვენ ყველამ ერთად უნდა მოვინდომოთ და თუ მაგალითად იწვის რექტორია თუ პროექტორია თუ ვინც არის მოადგილე, აი ახლა აი ამას უნდა ერთი ლაბორატორიის გაკეთება მაინც. აი მას უნდა გაუკეთოთ. არ შეიძლება რომ წლების განმავლობაში არც ერთ ლაბორატორია არ გაკეთდეს. ხო და აი ესეთები. ფული უნდა ქონდეს. დიახ. არ და ფასიანსალება მარ მეტი არ არის. სახელმწიფო გვეხმარება ჩვენი ფასიანსალებაცა 2200 ლარიღის. ახლა შეამცირეს მაგისტრატურის და იმის სწავლა. მაგრამ ისე უფასო ფაკულტეტებიც არის უკვე და ეს ჩვენთან აი მაგალითად სამშენებლო ფასიანი გახაზეს ერთი პერიოდი. დიახ. ენერგეტიკული გახაზეს და ახლა ჩვენიც არის. დიახ. ეგრე უჭირს მოსახლეობას. უფასო სალებაზე უჭირს. და თუ უფასო სალებაა ისეთი თათქმ ძანეთ რომ მე ადგილი არ მაქვს. ჭარბი ისა ვარ. აი ბატონოზე ვთქვათ. აი მე გავაფორმე მაგალითად ხელშეკრულებას. დიახ. რა უნდა მაგას? დამავალონ და მე ავირჩე. 3-5 ხუთს. აი ეს კაცი ვარგებს აქ. ხელშეკრულებას. უთეთ განსახულებათა აქვს შევადგენ. ვადეზე სალის შემთხვევაში ეს დაიცავს ამაზე 10 იქარი. დიახ. იმ თემაზე. და მე მივიღებ 60-ზე მინიმალურ ხელფასს. მაგრამ მას ეცოდინება რომ ეს ხელფასი ექნება. ეხლა არაფერი არ იცის. და ამთანა არის არაფერი მომავალი არ აქვს. ამიტომ სულ მაგას ამბობენ სტუდენტები, მე მაგას მეუნებიან, რომ აი თქვათ ვისწავლიო თათეო, ჩავაბარებო, ვისწავლიო, კარგათაცო, მოვინდომებო, მაგრამ აზრს ვერ ხედავ, იმიტომ რომ მე სამსახური მერე არ მაქო. ან მიდიან მერე უცხო. ეს თლათეგრი არ არის. თლათეგრი არ არის საქმე, რომ თუ შენ მონდომებული ხარ და რამონდერიმე ჯერ შეაწუხებ და დაუსაბუთებ ვინმეს, რომ შენ მომდენმულ ხარ და გემუშავება, შენ ალბათ დაიწყებ მუშაობას, მაგრამ ხშირად ხდება ისე, რომ არაპროფესიონალები იკავებენ პროფესიონალების ადგილს. აი ესეც არის ბატონო. ნუ ხოლმე რამდენი პროცენტია შეიძლება აი სტატისტიკის. დიახ. დეპარტამენტო, აი რამდენი პრობლემა შევეხეთ, ეგ უნდა გააკეთოს. ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ იყოთ მაგალითად იურისტი. და შენ შეიძლება მე ვყავს ერთი იურისტი, რომელიც ჩვენ შეგვეჯერება ტელეკომუნიკაციაში. ეს პირდაპირ გამოკითხვით შეგვიძლია დაადგინო. და მოიყვანოს სტატისტიკა. რამდენი არის სპეციალისტი და რამდენი არა. ეს იაპონიაში გამოცხადდა ერთხელ, რომ მარილის მოხარბა უნდა შემცირდეს. მარილის. მეორეც იაპონიის ცუდია, საქარი და მარილი ხო ცუდია? ხო, საქარი და მარილი. მეორეც გამოაქვეყნა ინფორმაცია. წელს იაპონიაში დახარჯული იქნა 160 ტონა, 500 კილო და ამდენი გრამი მარილი. ისეთი აღრიცხვის. ესეთი აღრიცხვა გააკეთეს. აი, ეგ არის. რასთან ინტერესოა. ისე სტატისტიკის დეპარტამენტი ახლა ძალიან კარგი ინფორმაციას აქვეყნებს, მაგალითად, რამდენი კაცი წავიდა, რამდენი შემოვიდა, რამდენი არის მოგებადეს, გაუნჯობეს თანამოკლედ. ა, უკეთესი მდგომარეობა გქონდა ესე იგი, ხო ბატონო? დაღდათ უკეთესია. ო, უბრალოდ ა. მაგრამ კიდე ბევრი რაღაცა საჭირო. კი, ინფრასტრუქტურა, მე მგონი სკოლები. აი ეს რასაც მე ვამბობ. დიახ. თორედა მოიწვით, დაგერეკო. გამართოთ თქვალი მაგი და თუ გინდა მე მოვალ, თუ გინდა ჩემზე უკეთეს მოიყვან. აჰა. 3-4 კაცი და ვიდაო ჩვენ. მე სწორად ვილაპარაკეთ, მაგრამ მე შევეცდები დავსაბუთო. დიახ. რო რასაც ვამბობ, მე რასაც ვამბობ, ეს ვერცე წარმოებას ზედმეთ თვითონ ვერ დაადგება. ისეთი გამო. შეხო მაიცხებულობ თანამშრომელს. მომზადებული მიიღე. რომელიც შენთან პრაქტიკაზე იქნება. შენთან. შენ წარმოებაში იქნება პრაქტიკაზე და ის მომზადებული დაგიბრუნდება იქ სადაც უნდა იმუშაოს. აი ეს არ არის, ეს გაცვლა არის. ხელშეკრულებით სისტემები უნდა იყოს. ხო, ასია გერმანიაში. გერმანიაში ეგრეა, ხო. ესე ბატონო რეზო, ჩვენ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ჩვენს ირგვლივ ვინც არიან, იმათაც ესეთი მდგომარეობა აქვთ განაცხადებული? დაახლოებით იგივე, ხო? აი მაგრამ რამდენადაც ვიცი, ხა ბაქოში, ბაქო ძიარი ქვეყანაა.
დიდარიან ავთობია. Და ისინი მე მგონი ამ ინსტიტუტებს და უნივერსიტეტებს უფრო კარგად აფინანსებენ. ამას უნდა სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ჩაშლილი იქნება მიმართულების უბედეს ადვილი არ არის. მაგრამ ამ დარგის სპეციალისტები უნდა ჩაუდნენ სათავეში, მაგრამ ვიღაცამ ხომ უნდა შეკრიფოს. აი მაგალითად დადგენილებაც მიიღეს და ისა. მე არ ვიცი, ნუ თუ მიმიწვა ხელი, ნახა, აი ეს ვარ პროფტექნიკური სასწავლებლები, ძალიან დიდი იმედი მაქვს მაგას. აი ხა რო თქვენს ხო განაცხადეს. ძალიან დიდი იმედი მაქვს. რო პროფსასწავლებლები. აი ეს უნდა იყოს ძირითადი ჩვენთან. და აი ხის ხელოსანი, კარგი ხელოსანი. დიახ, დურგალი. დურგალი. სანტექნიკოსი, ელექტრიკოსი. რა. აი ესენი ძალიან დეფიციტურია ესე ბატონო. აი ახლა მაგალითად ელემენტარულად. თქვა გინდა მინაში ახლა მე მჭირდებოდა. თქვენ მინაში რა ბიზნეს სპეციალისტი არ არის. მინა, მინა, ჩამოასხა. გაბერო. არ არის. მარტო იურისტები, ეკონომისტები. ხო, მიადგინა იურისტობას ყველა იურისტები, აი რა. ხო, აი ეს არის. ტურიზმი, ტურიზმი არის. მაგას დაყოფილია. აი მაგალითად. თქვენ არ გეკონდა ეს იურისტი ზოგადი სხვა არის, რაც. ეგ რამდენი სამართალია? ან ბევრი. ჩვენ მაგალითად ერთ-ერთ კომპანიასთან ქონდა კავშირი. სპეციალურად ავსტრიიდან მოვიზიდეთ პიროვნება, რომელიც იყო ტელეკომუნიკაციის და არხების ყიდვა გაყიდვის ზარში სპეციალისტი. აა, ვიწრო იმ სპეციალობაში რაც არის. აი მაგალითად შავ ზღვაში რო კაბელიდებოდა. დიახ. მე შემიძლია ეს ლექციაზე ავიკითხო მთელი თეთრები და იმით. საინტერესო იქნებოდა თქვენს ლექციაზე, ჯდომა ბატონო რეზო. აი ეს პრობლემები არის, ესე იგი სკოლებში პრობლემა გვაქვს, ინსტიტუტებში პრობლემა გვაქვს, დასაქმებაში პრობლემა გვაქვს. არა, უიმედოდ არა ვართ. უიმედოდ არა ვართ, ხო, ღმერთმა დაგვიფაროს მაინც რაღაცა. ინიციატივები ახალი მინისტრისგან წამოვიდა. მე მგონი შეძლებს პროფტექნიკურ აი ჩემს ჩემი მიმართულებით. დიახ. გამოვიკვლია მე. და მინდოდა ტექნიკურ უნივერსიტეტში გამეკეთებინა ლაბორატორია. რა თქმა უნდა სიქნეთის დამბათი დახმარებთ, რომელთაც ეს ტექნოლოგიები აქვთ. მე ვაპირებდი, რომ ჩვენ ახევარი ორი თვის განმავლობაში გარკვეულ საზღაურად ან და ჩვენ სტუდენტებისთვის დამატებითი სპეციალობა მომზადებინა და ჩვენ ლექტორებიც მიიღებდნენ რაღაც გასამჯეროს, იმას იქნებოდა სერტიფიკატი. ვერ შევძელი. აი რატო ბატონო? იმიტომ შევძელი, რომ მე მჭირდებოდა. მე არ მაქვს ისეთი ბიზნესი, რომ მე დააფინანსო. თასი ამერ დააფინანსებთ. და ვერ ნახე, რომ ეს დააფინანსოთ ამდე 15000 დოლარი. აა, მეტია რა. ეს იქნებოდა ჩვენი სისტემა გაუძიდით კადებს ამ ორგანიზაციებს. თუ ვინმე მოისმენს, მე დაუდებ პროგრამა მაქვს. ამაში ჩვენ ჩდებოდა წლების განმავლობაში დაახლოებით 1250 კაცის გადამზადება მარტო ჩვენ სპეციალობით. ოი, რას ამბობთ ბატონო? ეს 30-30. აი ესე რა ჭირდება თქვენ ფაკულტეტს? აი რა სინატრებით ეხა თქვენ? კარგი ლაბორატორიული ბაზა. კარგი ლაბორატორიული ბაზა. ისეთი ის გვინდა გავაკეთოთ. რომ აი მაგალითად თქვენ რო დარეკავთ. დიახ. ტელეფონი თქვა დარეკავთ მობილურიდან. დიახ. ეს შევიდეს. თქვა თბილისიდან დარეკავთ საფრანგეთში. დიახ. გაიარო სამომ მაგალითად შავი ზღვას სვის წყალქვეშა კაბელი. დიახ. შევიდეს თქვა თესმიდის მერე ფრანკფურტში. დიახ. იქიდან მე ოპტიკური კაბელით კიდე გავგზავნე და მივიდეს პარიზში. ამ დროს შემიძლია ვაჩვენოთ სტუდენტებს მაგალითი, რომ ამა თუ გაიარა სხვა გზით, ეხო იქნებოდა თუ დაჭიდება მეთი თელი მოწყვილობები, რომელიც ეხო ის უნდა მოსმოს. მე ამან გაიაროს რადიოსარელო ხაზი, შეიძლება თანამგზავრული ხაზის და ვაჩვენოს თუთეთ სად არის რამდენი შეცდომათა ალბათობა თითოეულ ხაზზე. და რამდენს მივაღწევთ. და ამით იმან ეცნობა გამართულად რა ხდება ამ დარგში, რატო ეს საინტერესო. მე დავამახინჯე ეს სიგნალი, სატელევიზიო სიგნალი. დიახ. თი გამოსება კუბიკები. თუ დავამახინჯე სიგნალი, რატო გავაფუჭოთ.
სპეციალურად. ანუ ეს ტექნიკური კუთხით გინდათ რომ შეასწავლოთ, ხო? ხო. აუ, რა საინტერესოა ბატონო რეზონეტა კონდეთ ეს ბაზარაც გინდათ. ეს არის ყველაფერი, რა. თელერიგი წარმოებები. დიახ. ზიან კომპიუტერთან. თაკიდან მართავენ. კი, ესე არის. ეს ესე. კი, ახალი ტექნოლოგიები და შეიძლება ფული ვერ გაიმეთოს ვერა. მაგრამ თქვენ ხო წარმოდგენილი გაქვთ რომ მასწავლებელმა მეტი უნდა იცოდეს ვიდრე მოსწავლემ. თუ მასწავლებელი თეორიულად ჩამოყალიბებული ის პრაქტიკას მაშინე ახალ იმას და გადაცემს იმას და ეტყვის თუ აი ეს ასე გააკეთე. დიახ. ახლა ზოგიერთ სახელმწიფო საიდუმლო და არ მინდა გითხრათ. დიახ. ну, говорит, тут вот оно чайтос оптикури кабель. А, этот. Ты специалистия? Да. Иван начатус галкоу сигнес. Да. Хиджи гадасвиздос, он начатус мильчи. Ой, то арчадос Иван арицис. А. Мне заинтересовало, батано, это твоя профессия. Мецен. Ой, лапе заинтересо, арахсебос. Да, шемлоба, арис заинтересо. Э, заинтересовало, мара ეს განსაკუთრებით მინდა რომ თქვენი სფერო და თქვენი აი ეს ისა გამოსწორდეს კონდენსატორის. აი ახლა. ფადობიტების თეორიის დასაბუთება, ყველაზე მარტო. დიახ. თუ თქვენ აქ ხართ და შენ საათში გადის თქვათ 15 წუთი და 12 წამი. დიახ. ზემოთ კოსმოსში რომ გავუშვა თანამგზავრი. შეიძლება დღეგამის განმავლობაში 1 წამით ნაკლები გავედეს. ოი, რა სამბუთოთან რეზონანსი. გამიტო, აი ამას განსაკუთრებით სამხედრო ობიექტებს. და ძალიან პრეცისულია და სუსტია. მუდმივი კორექტირება უკეთება. თანამგზავრი არის კვარცხლის საათი ან ლაზერული საათი. ატომური საათი. ატომური რეზო, ჩვენი დრო ამოიწურა. ძალიან საინტერესო იყო თქვენ თალაპარაკი, კიდე გავაგზელებდით, მაგრამ დრო აღარა გვაქვს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ასეთ კაგი დახვედრისთვის შესანიშნავია. სივრცე მოაწყვეთ და ძალიან გმადლობთ. გაიხარეთ ბატონო.